Ό,τι και στατιστικά ούτω κατ' 4 μιλιόνι λάρι σεουίδα κονκρέτου λιότζαχε πις πιούζετσι πόλο τσλέπις ρτουλίδαν γαμόμ την άρι. Ες άρις ριαλόπα. Σάχεμ τσίπο σε ούτζλια ρόμ έχα νέπις μέρι άδαμε ρόμελιτς μίτης ράγατσι σάκλια τάραζο σάχεμ τσίπο άρδα κοεπα ούκαν άρις μκίδουελι τα γαμ κίδουελι άμας άρε γουλίρεψ μπάζαρι. Ψπάς. Ρώτσα κίτχοα πέρμερεπις χουίδαν άπα σάχεμ τσίπο ράσι γουεχμαρεπίτ. Ჩვენი პასუხია რომ სხვა ადამიანების გადახდილი გადასახადებიდან რომელიც ცენტრალურ ბიუჯეტშია შესული ჩვენ ვიღებთ 25 მილიონ ლარს და თითოეულ კილოგრამზე სუბსიდიის სახით ყველა ოჯახში ყველა ფერმერის ჯიბეში ვდებთ. აი ეს არის დახმარება, იმიტომ რომ ეს არის ტრადიციული ისტორიული დარგი და ასე შემდეგ. ეხლა მე როგორ წარმომიდგენია მომავალი ზოგადად რთულები და როგორ უნდა ჩამოყალიბდეს სისტემა. მე ვფიქრობ რომ აუცილებლად სახელმწიფომ უნდა შექმნას და ამისთვის უკვე გამოყოფილიც არის გარკვეული თანხები, რომ მომავალი წლებისთვის უკვე დაიგეგმოს საპილოტე პროგრამები, მაგალითად აშენდეს სახელმწიფო თანხებით საწარმო და გადაეცეს ეს ასოციაციებს, ეგრეთ წოდებულ კოოპერატივებს, რომლებსაც შექმნიან თვითონ ადგილზე ფერმერები, ათეული, ასეული ფერმერი და ყოველას ექნება საშუალება თვითონ მართოს ეს სახელმწიფოს მხრიდან აშენებული საწარმო და თავისი მოყვანილი ყურძენი თვითონ გადაამუშავოს, რადგან არ იყოს იმის განცდა, რომ ფერმერი შრომობს, გლეხი შრომობს და ვიღაცა ამ შრომაზე შოულობს მილიონებს. ამიტომ ჩვენ დავეხმარებით მათ როგორც საწარმოს აშენებაში და გადაცემაში, ასევე შემდგომ რეალიზაციის ბაზრის მოპოვებაში.